ქვეყანა ჩალით არ უნდა იყოს დაფარული. ეს ჭეშმარიტება. ამის წინათ ბატონმა გოგი წულაიამ ჩაატარა აქცია პერფორმანსი ქუთაისში, სადაც მან ქართველი ერის ნება გამოხატა და ერთ-ერთ ქალბატონის თავზე ჩალა ჩამოკიდა, რომელიც სიმბოლოა როგორც ქართულ სახელმწიფოზე სამართალი, როგორ არის ჩალით დახურული. ასევე მე მინდა თქვენ შეგახსენოთ, რომ რამოდენიმე წლის უკან მე ასავალ დასავალს მივეცი ინტერვიუ და მიხელ სააკაშვილის ფიტული ამერიკის საელჩოსთან დავწვი, როგორც მისივე რენეკატი, მისივე წარგზავნილი. და სააკაშვილი მალევე აქიდან წაშავდა და დღემდე ის დაწანწალებს სხვადასხვა ქვეყნებში. თუმცა სააკაშვილმა საქართველოში დატოვა თავისი ნარჩენები და ეგრეთ წოდებულმა კოჰაბიტაციამ ჩვენ მიგვიყვანა დღევანდელ დღემდე სრულ ქაოსამდე. რამოდენიმე თვის უკან მე ასევე გაზეთ ასავალ დასავალს მივეცი ინტერვიუ და გიორგი კვირიკაშვილს შევპირდი, რომ მის ფიტულს და მის სურათს დავწვავდი კანცელარიასთან. ასევე გიორგი კვირიკაშვილიც აქიდან წაშავდა. თუმცა მინდა შეგახსენოთ, რომ გიორგი კვირიკაშვილი არის შედეგი იმისა, რომ სააკაშვილის კოჰაბიტაციად მიღებული ეგრეთ წოდებული ის ძალოვანი სტრუქტურების დარჩენები, რომლებიც დღემდე მართავენ ამ ქვეყანას და რევენ ამ ქვეყანას, რომლებიც არიან გამყიდელები ამ ქვეყნისა, რომლებიც არიან მოღალატეები ამ ქვეყნისა, ეს არის ეგრეთ წოდებული პროკურატურა, ეს არის ეგრეთ წოდებული ფინანსური პოლიცია, ეგ არის ეგრეთ წოდებული სასამართლო, ყველა ის ძალოვანი სტრუქტურა, რომელიც დღემდე არანაირ სამართლის აღდგენას არ აწარმოებს. უფრო მეტიც, ისინი ორმაგ სამდარს სტანდარტს იყენებენ და ქვეყანაში ბადებენ უსამართლობის განცდას. არა თუ განცდას, უკვე ისინი გადმოვიდნენ პირდაპირ შეტევაზე, არც კი ერიდებიან, რომ რამე შექმნან ეგრეთ წოდებული სიმართლის, კანონიერების ფორმა, არამედ პირდაპირ იძახიან, რომ ჩვენ არ შევასრულებთ კანონს. მარტო კანონი ამოქმედდება იმათ წინააღმდეგ, ვინ ჩვენ გუნდში, ვინ ჩვენ ბანდაში არ არის. ეს თივა სიმბოლურად წარმოადგენს იმ ძალოვან სტრუქტურებს, იმ ნარჩენებს სააკაშვილისა, რომელიც დღემდე არიან ჩემოკარგებო ხელისუფლებაში და დღემდე ყიდიან ამ ქვეყანას. მე მინდა ეს თივა დავწვა თქვენ თვალწინ, როგორც სხვა წინამორბედები, რაც გავაკეთე და ასევე მოხდა მათი წაშავება, ასევე მინდა, რომ ამ თივის დაწვით სიმბოლურად ჩალა იქნას დამწვარი, რამე თუ ის ჩალა, რომელიც ამ ქვეყანაზე კიდია ზემოთ, ის დაიწვას და გადაშენდეს ის ხალხი, ვინც ამ თივაში აი პატარ-პატარა ნაწილებია, ნახეთ ეს თივა. აი ეს ის პატარ-პატარა ნაწილები არიან, რომლებიც ამ ქვეყანას ყიდიან და ამ ქვეყანას ატერორებენ. ხალხო, დროა თითოეულმა ჩვენთაგანმა აი ამ თივის ნაწილები დავწვათ, როგორც ახლა მე ამას დავწვავ სიმბოლურად. და იმედია, როგორც ორ წინამორბედს დავემუქრე და წაშავდნენ და გადაშენდნენ აქიდან, ასევე ესე წაშავდნენ. მე ასევე მინდა ორიოდე სიტყვი თქვენ შეგახსენოთ, რომ კვირიკაშვილი, რომელიც მართავდა ეგრეთ წოდებულ აქციებს და მის უკან იდგა და ის ახორციელებდა სააკაშვილის დავალებას და მას სურდა, რომ კოჰაბიტაცია, რომელიც იყო გამოცხადებული, ბოლომდე მიეყვანა და ხელისუფლებაში, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული შიდა პუჩის შედეგად გამხდარიყო ეგრეთ წოდებული ნაციონალური მოძრაობა. რამე თუ კვირიკაშვილი იყო ყოველთვის სააკაშვილის გუნდში, ის არასდროს არ ყოფილა ქართველი ერის გუნდში, ის იყო სააკაშვილის გუნდში. სააკაშვილის გუნდი, ჩვენ ნახეთ, რომ ეს არის ძალა, რომელიც ნებისმიერი მეთოდით იბრძვის საქართველოში ხელისუფლების ხელში ჩასაგდებად და მზად არის ქვეყანა მიწასთან გაასტოროს. სანამ ისინი მიწასთან ამ ქვეყანას გაასტორებენ, ჩვენ მათ
სიმბოლურად აგ დავწვავდა თვითონ ღვთისმშობლისგან, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისგან, ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგისგან. ისინი განაგდურდგებიან და დაიწვებიან. როგორც ყველა ურწმუნო, ყველა ქართველთ მოძულე, ყველა ქართველის წინამდეგ მებრძოლი, წინამორბედები, რომლებიც დაიწვნენ და განადგურდნენ ქართველების წინამდეგ ბრძოლაში. მე ახლა თქვენ სიმბოლურად აგერ წაუკიდებ წეს ამ თივას შემოკარგებო. უჭირს არ უნდა. მაგრამ მოუწევს ბატონებო, მოუწევს დაწვა. აი ასე უნდა დაიწვას ჩვენი მტერი. აი ასე უნდა გადაშენდეს თითეული ის კორუმპირებული ადამიანი, რომელიც ამ ქვეყანას ანადგურებს. აი. აი. აი ასე შემოკარგებო, როგორც ეს თივა ჩალა დაიწვა, განადგურდა, ესევე სიმბოლურად დაიწება ქართველი თითეული ის შინაური თუ გარეული მტერი, რომელიც ამ ქვეყანას არაძლევს სწორი განვითარების საშუალებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო.